მოგესალმებით მეგობრებო. ახლა მინდა გესაუბროთ საინვესტიციო კაპიტალზე. რატომ არის ჩვენთან დაბანდება ერთ-ერთი ძალიან მიმზიდველი და საინტერესო. დავიწყოთ იქიდან, რომ საკმაოდ მცირე დაბანდებაა საჭირო. დიდი დაბანდებას არ მოითხოვს საინვესტიციო კაპიტალში პარტნიორად გახდომა. ანუ როგორც კი დააბანდებთ, ასე იგი თქვენ მიიღებთ კომპანიის წილს, იუსტიციის სახში ოფიციალურად გაგიფორმდებათ თქვენი წელი. ეს საინვესტიციო კაპიტალი არის ძირითადად პორტფელი. ჩვენ გვაქვს ამ პორტფელში ნაყიდი ამერიკული უმაღლესი კორპორაციების აქციები, 14 კომპანიის აქცია. და თქვენი ფაქტიურად დაბანდებული, თქვენ როდესაც დააბანდებთ საინვესტიციო კაპიტალში არსებული პორტფელიც, ესეც იგივე წილი გაქვთ ფაქტიურად პროპორციულად, თქვენი დაბანდებულის პროპორციულად იღებთ ამ ყველა კომპანიასთან მიმართებაში რაღაც წილს. ვფლობთ. ეს არის რაღაც დონეზე დივერსიფიცირებული, ვერ ვიტყვი არის, მაგრამ რაღაც დონეზე სხვადასხვა ინდუსტრიებში არის. სხვადასხვა ინდუსტრიებში არის დაბანდებული, რაღაც დონეზე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ იყოს დაბალანსებული. ჩვენ ვთვლით, რომ არ არის აუცილებელი ძალიან დიდი დივერსიფიცირება. ეს 14 კომპანიის აქცია არის სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ იყოს საკმაოდ სტაბილურად ვიგრძნო თავი და ზრდას ხერს არ უშლის. ეს ფაქტორი 14 კომპანიის აქციაა და არა მეტი. ან პირიქით ნაკლები. ეს არის რაღაც კარგ დონეზე დაბალანსებული თვლით. ანუ შესაბამისად, მცირე დაბანდებას ჩვენთან განახორციელებთ, მცირე დაბანდებით მიიღებთ, როგორც უკვე გითხარით, კომპანიის წილს. კომპანია ძირითადად არის პორტფელი, ანუ პორტფელში არსებული კომპანიების წილსაც ფლობთ, რაღაც პატარ-პატარა ამ 14 კომპანიიდან რაღაც პროპორციულად ყველაზე მთლიან პორტფელის რაღაც წილს ფლობთ თქვენ. ხო, წარმოიდგინეთ, ამ პორტფელში არის ანუ 14 კომპანიის აქცია, ანუ ერთ კომპანიას თუ რამე პრობლემა შეექმნა, პირობითად და ვერ გაიზარდა, ხო, რაღაც დონეზე ესეთი ჰორიზონტალურ მდგომარეობაში დარჩა რაღაც პერიოდი. ზოგიერთებმა გაიზარდეს, მაგალითად 10 გაიზარდა, 4 ვერ გაიზარდა. უდიდესი ალბათობით ეს 10-ის ზრდა დააკომპენსირებს ამ 4 კომპანიის არზდას. ეს პირობითად ვამბობთ, რომ ჯერჯერობით ყველა იზრდება და უდიდესი ალბათობით ფიქრობ, რომ ესე გაგრძელდება. თუმცა ზოგი პერიოდები არსებობს, როდესაც ბაზარზე ხდება როტაციები, როდესაც რაღაც ინდუსტრიები იმატებენ, რაღაც ინდუსტრიები ვერ იმატებენ. ინვესტორები თქვა ერთი ინდუსტრიიდან გადადიან მეორე ინდუსტრიაში და ასე დადიან სხვადასხვა ინდუსტრიებს. შესაბამისად, შეიძლება ზოგიერთი კომპანია თქვა ისე ვერ გაიზარდოს რაღაც პერიოდი. შემდეგ ეს კომპანია შეიძლება დაიწვიოს და პირიქით გადაასწოროს სხვა დარჩენილებსაც. ანუ ესე ვერ ვიტყვი ზუსტად, რომ რადგან ეს რაღაც პერიოდი ვერ გაიზარდა, მომავალში ესე გაგრძელდება. კარგი ის არის, რომ რაღაც დონეზე არის დაბალანსებული, თქვენ ერთ კომპანიას არ ფლობთ, როგორც უკვე ვთქვით, 14 კომპანიას ფლობთ, 14 კომპანიის წილს ფლობთ, შესაბამისად თქვენი რისკები ბევრად დაბალია, ვიდრე თქვენ თვითონ წახვიდეთ და იყიდოთ რომელიმე კომპანიის აქცია, ხო? ეს ბევრად დაბალია. მიუხედავად ამის, რადგან დაბალია ეს თქვენი რისკი ამ რაღაც ნაწილობრივი დივერსიფიკაცია დავარქვათ, ნაწილობრივი დივერსიფიცირებით, თქვენ მოგების შესაძლებლობის ზრდას ხელს არ უშლის, რადგან ეს 14 აქცია არის უმაღლესი აქციები. ერთ-ერთი საუკეთესო აქციები მინდა გითხრათ, რაც არის ამერიკაში, ვთვლი, რომ ძალიან პერსპექტიულებია, იზრდება პანდემიის დროსაც, მშვენიერის დაიყო, ჩვენი მოლოდინი არის 20-30% გვინდა ჩვენი საშუალოდ. აი ამ ჩარჩოებს თუ მეტი იქნება მთლად უკეთესი, ჩვენი მოლოდინით უდიდესი ალბათობით მომავალ ბიზნეს ციკლებიდან საშუალოდ ეს მოგება უნდა მივიღოთ. თუმცა საკმაოდ კარგი მოგება, როდესაც კომპაუნდინგით ხდება, ეს კაპიტალური ზრდა ხდება, ხო, თქვა, კაპიტალური აქციის ფასი გაიზარდა, შემდეგ კიდევ 30% პირობითად თუ გაიზარდა, შემდეგ წელს მე შეიძლება 20%, 25% და ასე შემდეგ, ხო? ეს ზრდა საკმაოდ სწრაფად ხდება, როდესაც კომპაუნდინგით, ანუ გეომეტრიულად იზრდება და ძალიან საინტერესოა. გარდა ამის, მცირე დაბანდებაა საჭირო, არ არის ძალიან დიდი დაბანდება საჭირო, როგორც მაგალითად უძრავ ქონებაში. დააბანდებ, პრობლემა გინდა გითხრათ. უძრავი ქონების პრობლემა არალიკვიდურია, აბანდებ მცირე ამონაგებია, რადგან ბაზარს ძალიან დიდი მიწოდება, დღესდღეობით ძალიან ბევრი შენობა, მოთხოვნა არ არის ისეთი და ფაქტიურად ამონაგები საკმაოდ მცირეა. პერიოდულად რეინვესტირება გჭირდებათ, რომ გაქირავებული მაგალითად ბინა გააკეთოთ, გაარემონტოთ, ზოგჯერ შეიძლება ვერ გააქირავოთ, ან რაღაც დონეზე თქვენ აი
ბევრს აბანდებთ და შესაბამისად რისკებია იმის, რომ ისე ვერ გაიზარდოს როგორი მოლოდინის თქვენ გქონდათ, როდესაც უძრავ ქონებაში რომელიმე ბინას ყიდულობთ პირობითად და აქირავთ. ჩვენ თუმცა შეგიძლიათ ეს აკეთოთ, მაგრამ ჩვენთან შეგიძლიათ პარალელურად მცირე დოზით დააბანდოთ და დაინახავთ, რომ გრძელვადაში არის თქვენი ჩართულობა ფაქტიურად არაფერში არ არის საჭირო, არ თქვენ შეგიძლიათ თქვენი საქმე აკეთოთ, რა ან იმუშაოთ, ან თუნდაც ბინები აკირავთ, არ ვიცი. თქვენი საქმე ან ბიზნესი აკეთოთ, რაც ეხება ბიზნესს, მაგალითად, ბიზნესში დააბანდება საკმაოდ ძნელია, ხო, დააბანდებ, რამოდენიმე წელი საკმაოდ რთულია, რომ ბაზარზე რაღაც თავი დაიმკვიდრო, ცნობადობა გაზარდო მომხმარებელში, ხო, და რაღაც პოზიტივი შექმნა და პოზიცია დაიმკვიდრო. ძალიან მნიშვნელოვანია, რამოდენიმე წელი ჭირდება. ამის შეიძლება სამსახურიდან წამოხვიდეთ, მიუძღვნათ ბიზნეს, შემდეგ ბიზნესი შეიძლება ისე ვერ განვითარდეს, როგორც თქვენ ველოდით, ანუ სამსახურსაც თავსანებთ, ამ რისკებზეც მიდიხართ, ხო? აი რაღაც ძალიან ბევრი რისკები. ჩვენთან თუ დააბანდებთ, აი ძალიან მაგარი მონგებიანობა და ეს რისი მოლოდინი თქვა, როგორც უკვე გითხარით, 20%-ია ჩვენი მოლოდინი, 25-30%-იც შესაძლებელია. იმიტომ ჩვენ ისეთ პორტფელი გვაქვს და ისეთ კომპანიებში ვაბანდებთ, რომ ეს პანდემიაც სხვათა შორის ძალიან პოზიტიურად აისახა ჩვენი კომპანიების პერფორმანსში, ანუ ზრდაში, ხო, თვითონ ოპერაციების თუ ეკონომიურობის, თვითონ ამ ინდივიდუალური კომპანიები მახოდელობაში, რომლებიც ჩვენ პორტფელშია. შესაბამისად ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ მცირე დააბანდოთ, არ ჭირდება როგორც უკვე ვთქვით, უძრავ ქონებაში როგორც ჭირდება, ბანკში თუ დააბანდებთ, ფიქრობთ, რომ აი 3% მოგცეთ დოლარში, ჩვენთან დოლარში აბანდებთ, რაღაც დონეზე ესაც რისკებს ამცირებს, იმ თვალსაზრისით, რომ გლობალური ეს არის ვალიუტა, ხო, სარეზერვო ვალიუტა, ძალიან საინტერესოა დოლარში, ფიქრობ, რომ ძალიან მეტნაკლებად სხვებზე ბევრს სტაბილურია, ასე ვთქვათ. როგორც უკვე გითხარით, მცირე დააბანდება, ხა ბანკში თუ აბანდებ 3%-ს გაძლევს, 2.5 ინფლაცია 2%, ანუ ფაქტობრივად ჩათვალეთ, რომ თქვენ მოგება, რეალურ მოგებას თითქმის ვერ ნახულობთ. ჩვენთან თუ დააბანდებთ, როგორც უკვე გითხარით, 25 შეიძლება 30% ასეთი მოლოდინი გვაქვს, საკმაოდ მაგარი მონგებიან, ყოველწლიურად მაქვს საშუალო მონგებიან მომავალი ბიზნეს ციკლებიდან. თქვათ 5-10 წლის გასაშუალებული, ზოგ შეიძლება ისე ვერ მოიმატოს, ზოგს ძალიან მოიმატოს, ახლა მაგალითად ამ წელს საკმაოდ მაგრა მოიმატა, ვიდრე წარმომედგინა, მიუხედავად ამ პანდემიის, ახალ მაქსიმუმებს ვაღწევთ სულ. და ძალიან კაი საშუალებაა იმისთვის, რომ მცირე დაბანდებით გქონდეთ საერთაშორისო მონაწილეობა სხვადასხვა ბიზნესებში, ინდუსტრიებში, რადგან ჩვენ რო კომპანიებს ვხედავთ, მაგალითად ამ 14 კომპანიიდან უმეტესობა არის საერთაშორისოდ გაფართოებული, სხვადასხვა ქვეყნებში აქვს თავისი ბიზნესი, მუშაობს სხვადასხვა ქვეყნებში, ხო? აქედან იმ ვალიუტებშიც აქვს იღებს ამ ვალიუტებიდან რაღაც დონეზე შემოსავალს, ხო, რაღაც დონეზე ვალიუტების დივერსიფიცირებას აკეთებთ ეკონომიკებში, სხვადასხვა ეკონომიკის დივერსიფიცირება. ეს ძალიან საინტერესოა, მცირე დაბანდებით, აი ზოგჯერ შეიძლება ვფიქრობ, ხომ ადამიანს მოეფლანგოს რაღაცაში, ჩვენთან დააბანდოს და გრძელვადაში, რომელიც ეს თანხა შეიძლება აღარ სახსოვდეს, რადგან წავიდა საზოგადოებრივ, დახარჯა შეიძლება ვერ მიდიან საზოგადოებრივ, მაგრამ თქვა სხვა ადგილებში დახარჯა. შემდეგ აღარც ხო წავიდა, ის სიამოვნება მიიღო, გასაგებია, მაგრამ თქვენ დღევანდელი სიამოვნების ხარჯზე შეიძლება გრძელვადაში საკმაოდ მაგარი ზრდა მიიღო და საკმაოდ კარგი კაპიტალი დააგროვოთ. ამაზე იფიქრეთ, რომ რაღაცა დონეზე დღეს უნდა რაღაც დონეზე დათმოთ ის სიამოვნება, რომ მომავალში თუმცა მე ძალიან მცირე თანხაზე ზოგჯერ შეიძლება წასვლაში არ გეყოს ის თანხა და დასვენებაში, მცირე თანხებზე მაქვს საუბარი. ძალიან საინტერესო არის ნამდვილად, უძრავ ქონებაზე ვისაუბრეთ, ამ მონაგების თვალსაზრისით ვერ შევადრით, გრძელვადაში კომპაუნდინგი რო ნახოთ, ბევრად მაგარი აქციებზე მაგარი მონგებიანი სოფლიოს დღემდე ბუნებაში არაფერი არ არსებობს. შემდეგ მოდის უძრავი ქონება, უფრო დაბალი ამონაგებით, საშუალო გრძელვადიანი ამონაგები მოხდელობაში, შემდეგ ობლიგაციები მოდის უფრო მცირე, შედარებით კიდევ უფრო მცირე ამონაგები, შემდეგ დაახლოებით ოქრო, მე მგონი, აი ბრილიანტი, მაგალითად, ბოლო 100 წლის განმავლობაში თითქმის მოგება არა პირიქით ზარალში. ოქრო, რეალური მოგება 0.7%-ია, დაახლოებით თუ კარგად მახსოვს, რეალური ამონაგები წლიური რეალური მოგება, ანუ ზრდა, როგორ ინფლაცია როგორც იყო და დღეს რა ფასიც არის, თუ ინფლაციასაც გავითვალისწინებთ. ძალიან საინტერესო იმას გთავაზობ, ჩვენ საკმაოდ მაგრად ზრუნავთ ჩვენ პორტფელზე, ვაფასებთ, ვარჩევთ, ისე კი არა ემოციებზე, რომ ყველას ეს მოწონს ეს აქცია ვიყიდოთ, რადგან ყველა ამას ხედავს.
ჩვენ შეიძლება ვიყიდოთ კიდევაც არავინ არ იცის, თუმცა ჩვენ შევაფასოთ, კარგად უნდა გავაანალიზოთ და დავწმუნდეთ, რომ ეს არის უმაგრესი შესაძლებლობა ჩვენი პარტნიორები არის მთელი პრიორიტეტი. იდეა ამ ბიზნესისა, რომ პარტნიორების კაპიტალი გაიზარდოს და გრძელვადაში ახტოვანებული იყვნენ, როგორც აქამდე ხდება ძალიან ეს მოწონთ ეს ამონაგები, რაც ჩვენ ვახცევთ და როგორც მივიდიოთ, იმიტომ რომ უმაგრესი ამერიკული იდეალური კომპანიებში გვაქვს დაბადება, რომლებიც საკმაოდ მაგარი პერსპექტივა აქვს. ისე კი არა, დღეს დამთავრდა. მომავალში კიდევ 10, 20, 30 წელი უმაგრესი პერსპექტივა იქნება. შესაბამისად, აბანდებთ, თქვენ საქმეს აკეთებთ, ან ბიზნესს აკეთებთ, ან უძრავ ქონებასთან აქციებს დააბანდებთ და გრძელვადაში დივერსიფიცირებას, თქვენი ქონების დივერსიფიცირებას მოხდეთ. უმაგრესი შესაძლებლობა დამერწმუნეთ, რომ ნამდვილად ესე მიდიოთ უდიდესი ალბათობით ესე გაგრძელდება უდიდესი ალბათობით, როგორც აქამდე გრძელდებოდა. ეხლა შეიძლება რაღაც პერიოდში იყოს პატარა შოვანები, გრძელვადიანი საშუალო წლიური ამონაგები ხდებოდაში და პერფორმანსი, რადგან ზუსტად ვიცით და დავაბანდოთ, როგორ გავაანალიზოთ, როგორ შევაფასოთ, რომელი კომპანიები უნდა ვიყიდოთ იმ ინდუსტრიებში, რომელი ინდუსტრიები უნდა შევარჩიოთ, რომელია პერსპექტიული, არაპერსპექტიული ინდუსტრია, აქედან გამომდინარე, შედეგიც თვალშისაცემია და საკმაოდ ახტოვანებულები არიან ჩვენი პარტნიორები. თუ დაინტერესებით, მცირე დაბანდებით, მობრძანდით და გელაპარაკებით ნებისმიერ თქვენ კითხვას გავცემთ პასუხს. იდეალური შესაძლებლობა, რაც საქართველოში ასეთ შესაძლებლობებს მიართული ამ პოზიციით, როგორც თქვენ იქნებით მაგალითად კომპანიაში არ დაგჭირდებათ ესე აქტიურად მონაწილეობას მიღება, თქვენ საქმეს გააკეთებთ, იმუშავებთ, შემოსავალს მიიღებთ მეც. ეს კიდევ შემოსავლის ახალი წყარო გაგიჩნდებათ, რომ აი თქვენი კაპიტალი იზრდება და გრძელვადაში შეგიძლიათ საკმაოდ მაგარი დახმარება გაგიწიოთ. იმიტომ ძალიან სწრაფად იზრდება, თუ სწორედ დააბანდე და სწორი აქციები შეაქვთ, ასე აი იდეალური ზრდა აქვს და აი იმასაც კი ვფიქრობ, საქართველოში ეს არ უნდა დააბანდო ძალიან გრძელვადაზე, რომ ასეთი მშვენიერი მოგება მიიღო. დიდი მადლობა, თუ დაინტერესებით, დამიკავშირდით, ნებისმიერ როგორც უკვე თქვი, ნებისმიერ თქვენ კითხვას გავცემ პასუხს, დარწმუნებული გზანდებოდეთ, რომ აქტოვანდებით ამ ჩვენთან დაბადებით. დიდი მადლობა, კარგად გზანდებოდეთ, წარმატებებს გისურვებთ.